დაურეკე მეგობარს. ჩაიდე პირში. ოპა. აი, ახლა მე უკითხო. ვინ იცის ჯონისის სიგნალი? მე ვიცი, ძმა. გამათრახე მოწინააღმდეგე. გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ მყოფებით სათამაშო ცენტრ ფულრუმში. მე რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ესეთი ლამაზი წყვილი, ნიცა და გიორგი და გიორგი და სალი. ალბათ იცნობთ გიორგი და სალი ჩვენთან იყვნენ სტუმრად და ნიცა და გიორგი კიდე გაიცანეთ ვინც არ იცნობთ. დღეს მინდა გაგავრთხილოთ რომ ძალიან კარგი გადაცემა იქნება თამამი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ თამაშიც შემდეგნაირი არის. აქ დოლურაში ყრიამ სხვადასხვა დავალებები გწოთ და ისეთებიც რაც თამასაც ქვემოთ მაყურებლისთვის არ შეიძლება, ამიტომ ინტრიგა დაიგინა. ამიტომ დაფტოვეთ დოლურუკა. ხო, არქი გამოიწერეთ აუცილებლად, მოიწონეთ ეს ვიდეო, ჩვენი ინსტაგრამები ყველაფერი აღწერეთ რაში იქნება და დავიწყოთ რა ნელა, იმიტომ რომ ჯობს რომ დავიწყოთ. ხო, ნიცაზე გავიგეთო ძალიან ბერსოს და სალიკი ნახეთ გიორგს და მაგრაცოს გიორგს წინაზე კადრები აი გამოჩნდება, ცოტნე გამოაჩენს ახლა იმ კადრებს გიორგს რა საყვალებს ძინავს. სალიმ კიდე პატო გამოიწვია ვაფშე. ეს თორ შედგეგ ბათლი სადაა? შედგება, შედგება. აი ამის მერე შედგება. ნახოთ ერთხელს დაგვიწყოთ. ფინალი გვინდა. მოდი დავიწყოთ, ხო? დღეს თქვენ მიირთმევთ ჩვენი მეგობარი კომპანიისგან გამოგზავნილ ბურლოტკას, ანასეულს. ეს არის დისტილატი, ესე რომ ვთქვა, ანუ პირდაპირ ამით არის გამოხდილი, ანუ ხლით არის გამოხდილი, ესე რომ ვთქვა რა. კი ბატონო, კი, გურიაში აქვს ძალიან კარგი ქარხანა, სხვათაშორის მაღალი სტანდარტების და იქ ამზადებენ იქა ორი ხილით, ასე შემდეგ ყველაფერს რა. ხო, ნატურალური არის, თუ შეიძლება დავარქვათ ნატურალური რა. კი, კი. რაღაცა საინტერესო ტიპი ჩვენს რა. საინტერესო ტიპი არის, მაგრამ თქვენ როგორი საინტერესო ტიპები ვიქნებით ამ მერე? დავიწყოთ პირველი რომელი დაიწყებ? მოდი, თქვენ. ხო, ამოდი. მე ამ დავალებას ვიღებ და ვისვეუბნები, ვისვაკეთებნები, თუ აი, ხავდა ზეთ წერია ყველაფერი. ანუ ეს როგორი ტიპი არის? ცისალე, აი, რაღაცა კარტები რო იყიდება, ხო იცი, აი რაღაცა დალევასთან დაკავშირებით. სხვათაშორის ჩვენ, ხო და ვაპირებდით და ვარ გავაკეთოთ. ფიქრობთ, ნახოთ როგორ წავარ. თქვენ როგორ გაგისწორდებათ? აი, პირველი თქვენ ტესტავთ რა. ესე რა. ამას აი, ხმამახ. დაურეკე მოწინააღმდეგის მიერ შერჩეულ ადამიანს და საუბრის დროს გამოიყენე მის მიერ შერჩეული ხუთი სიტყვა თუ არა და სხვა. ოპა. ძალიან საინტერესოა. სალი რეკავს, საწინასწარ ჩამოწერეთ ხუთი სიტყვა მოკლედ. ნებისმიერი სიტყვა შეგიძლიათ. მეგობართან დარეკავს. აა, შეიძლება, მოიცა. გო! მეგობარო, თუ ხარ 18 წელს ქვემოთ მაყურებელი, ან არანაირი შეხება არ ქონია ბეტინგთან, ჩემი თხოვნა არის გადაახვიო ეს ვიდეო ერთი წუთით. რა თქმა უნდა, თამაშისკენ არავის არ მოგიწოდებთ, მაგრამ თუ ხართ დაინტერესებული ამ სფეროთი, მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სპონსორი არის OneWin. OneWin-ის საიტზე შეგიძლიათ არამარტო ადვილად გაიაროთ რეგისტრაცია, ასევე ძალიან მარტივად შეგიძლიათ დეპოზიტის გაკეთება. ამ ყველაფერს კი ეხლავე გასწავლით. დეპოზიტის გასაკეთებლად საჭირო არის რომ გაიაროთ რეგისტრაცია, დააკლიკეთ დეპოზიტის შეტანას, შემდეგ აირჩიეთ ბარათის ტიპი, შეიყვანეთ თქვენთვის ასურველი თანხა და თუ თქვენ გამოიყენებთ ჩვენს პრომოკოდს, დაგერიცხება ზემოდან დეპოზიტზე ბონუსები. აქ კი შევიყვან მეგობრებო ჩემი ბარათის მონაცემებს, თქვენ კი თქვენი მონაცემები დაგჭირდებათ, შემდეგ კი დავაჭიროთ გადახდას. აქ დაგჭირდებათ კოდი, რომელიც ნომერზე მოგივათ და დავაჭერთ გადახდას. გადახდა შესრულებულია. OneWin-ის საიტზე თქვენთვის ნებისმიერ თამაშზე შეგიძლიათ განათავსოთ ფსონები, ეს იქნება სპორტი თუ e-sport-ი. და რაც მთავარი არის 0%-იანი საკომისიო გატანაზე. რა თქმა უნდა, OneWin-მა ჩვენი მაყურებლისთვის დააწესა ბონუსები და ამ ბონუსის მიღება თუ გინდა აუცილებლად ჩადი კომენტარებში აპინულ პირველივე ლინკზე და ამ ლინკით გაიარე რეგისტრაცია. ახლა კი ისე ამონეთ ვიდეოს ყურებით. ფიტნეს ტრენერი არი? არა. ეხლა მოიცე. ანუ მოდი ორ თქვენ დაწერეთ ერთს მე მივაწერ. ბაზარი არა. იყოს ეგ? ვეღარ ხო, რომა ავტობუსი. დაწერე მეორე. სურეკავთ რომასთან არანაირი პირადული არ გვაქვს. უბრალოდ ცუდად არ გაგვიგო მეგობარო. არა, აქედან მოკლედ 4 სიტყვა მაინც უნდა გამოიყენო. თუ არა და სვამთ ორივე. პიქერზე აუწიეთ თუ შეიძლება ხმა წაულია. დამცხავო ყო. რომა როგორ ხარ? მიცანი? იცი ვინ ვარ? არა. გეტყვი ახლავე. ქარხანაში რომ შევხვდით ერთმანეთს? რომელ წელს? 70-იანებში თუ 80-იანებში? იმას რა ვეძებდი შლანგს და მე რა დამეხმარე მოძებნაში? როგორ?
შლანგს რა ვეძებდი? ვისეძებდი? კუს. აუ, ვეხსენ. მე მგონი, შეგეშალ ამ ნომერის ყველანი და. არა, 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 გაგახსენებ ახლა. კაი ტრაკი გაქო რომ მითხარი ეგوار. ეგრე არ ვიცი, მე კაი ტრაკი გაქვსო, რატომ მეტყობა ეგეთი ხამი რა. არა, შეჩემ, გეხედა. რომელი ხარ მითხარი ახლა? რომა. ვაა, ყოჩა, აი, იყო ძალიან. სანამ მიყდა ძალიან. ქენი დრო არის. რაც დალევა. არ მომწონს ეგ. ჩარტყა, შეშმეშ, შენ ჩარტყა. დაიგეთ. თუ სამი ან მეტი პარტნიორი ყოლია, გილოცავ შენ არ სვავ. თუ არა და სვავ. ანუ მე მგონი ერთ როლად არის აქ. ერთ მომენტში? მაინც არსვავ. მაინც დავლე მაგის დედა მო. ანუ არსვავ თუ სვავ? სვავ, სვავ. არ ვიცი. შემიძლია რომ არ დავლე, მაგრამ ჩემი კეთილები სვავ. ო, სალი ძალიან შეიძლება მარტო ჩვენ. მე კაირო არ ეწერა ნომერი. არა მე. გიშდებოდა. ანუ მე არსვავ. აუ, რა გემრიელი იყო, ხო არ ვადავ. ხავშა ჭირდებოდა დამოტება. მოდი როგორ ხართ, იცი? ნუ ნიცამ ეს აუცილებლად არის და ხანდახან შეუძლია ინჯელტმენოდ კიდეც ეგეთ რაღაცები შეიძლება. ხომ მეორე, ხო? დალია ერთი ჩიქა ხელის დაუხმარებლად, ან ხელის დახმარებით ორი. და მეწყვილე. როგორ? ბოლოს შენ და მეწყვილე. ხელოთ არ მინდა ხელით დავლე ორს. მართლა? ქიშაც თუ უნდა დალიოც? აა, ხომ ხელით. ხო, ხელით. ორი დალევთო, ანუ წყული დალევთო? მეცი პროცესილობდა. კაია, კაია, თავიდან ესე მოუწევს და მე და აბა. მე ჯერ კიდე მაკანკალებს ისე უხერხავდა, რომ აი, არაფერი ისეთი არის, მიჭერეთ. დაგი, დაგსინ, დაგისინია. იმ იმედით რომ კიდე მოგწერდა შენ სვა. ეხლა იტყვის არაო. აი, რა, რა, რა. დაგისინია ეგრე? რასიც. რა, რასიც. ანუ ეგ არის, ნულა ეგ არის რა, ანუ ესე შეიძლება ყველაფერზე მოიტყვა, არა, ანუ თქვენ ერთმანეთს გაუტრაკოთ, ესე რომ ვთქვათ, რომ გულწრფელი ვარ, აი, გულწრფელად გეუბნები. დამისინია ზოგადად, მაგრამ აი, ამ მიზეზით არასოდეს. აი, არასოდეს. ბოშკა. ინტერნეტი არ იყო. აი, ჯვითო. მე რა, ეხა შენ ჯერია. დალია. მე დაჟე. რატო გადამეკეთ დაურეკეთ მეგობარს ორივე წყვილმა და რომელიც მეტ ფულს ისესხებს, ის წყვილი იგებს და აა, ეგ აძამად მარტივია. აა, ორივე წყვილმა, ო? ანუ თქვენც უნდა დაურეკოთ, და თქვენც. აა, თქვენ თუ ისესხებთ პირობითად 1000 ლარს და თქვენ ისესხებთ 1200 ლარს, თქვენ ხართ მოგებული. თქვენ რახან შენ მოგიწია, შენ დაიწყე. აი, თან ამასობაში პიცაც რეკავს. ნიცას და გიოს მაგალითად, ეხლა აქვთ თქვენზე უპირატესობა, იმიტომ რომ პირველი თქვენს ესკუთით. და იგებენ რამდენს? ხო, შენ შენი მაქსიმუმი ისესხი, ანუ იმ ერთი ადამიანისგან რა შეგიძლია რომ ისესხო. აბა, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ალო? ლევან, სალამი. უჭორეთ? ჩემო, შენ როგორ? რავი, ნევანელა. ჩვენ რო ნაკვეთი გვაქვს, ხო ზე ხარ? მანდ გაიჩნდა ქვევით რო გვაძლევდა ტიპი რა. 2000 ჰექტარი რო იყო, კარჩე. იგივე ტიპის იყო და კარჩე, რაღაც ანუ ყვალ დაახლოებით საღამომდე რა, 35000 რო დაგვირიცხო რა. 35000 ლარი დოლარი. ლარი, ლარი. ძალიან ისეთი ნოყიერი მიწაა რა. და სალისთან, სალისთან, პონჩი რომ მე ნუ რაღაცა ის Facebook-ის ვალები და რაღაცა. და ხოლმე საღამოს კარჩე დაგირიცხავთ რა. არ მახსოვს სამი ანგარიში და მომწერეთ. ანუ შეძლებ ხო? მაშინ მოგეთში რა, ეხლა პრობლემაა. ბაზარი არა, ციგარი ხარ. კაი, ის მოვა რო ვიცით რა. ბაზარი არა. თუ არ გადაო. შენ თუ არ გადაო. რამდენი ისეს ხე? 35000. ეგ არ გერიცხებ ეს SMS-ი. მინის უნდა ურეკო. მინი გამოსწრებია ცოტა. ასე ვარ მომცა ერთხელ დაურეკე ეგრე თამაში და იქნება ახლა 36000. მე ხუთშვეტი არ წონე კაცო. აა, ნი, პრივეტ, როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ, ვინ? გოგო, კარგად, ძალია რო გელაპარაკო. რაღაც პატარა საქმე მაქვს. ოღონდ ძალიან სერიოზული ახლა არასდროს ესეთი რაღაც არ მithოვია შენთვის. ძალიან, ძალიან, ძალიან მაგარი სახლის პონტი გვაქვს რა, რო ვიყიდოთ ახლა. ოღონდ, ანუ ანაბარზე გიოს აქვს უბრალოდ ერთი კვირა, გვინდა ზუსტად რო, ანუ ანაბარი რო არ დაარღვიოს და დაემატოს პროცენტი რა. ხო და თუ გააქვს ან შენ ან გიგის, რა ვიცი, ან შენ რა, თუ გააქვს რო გოგო, ცოტა დიდი თანხა მინდა, ისე არა. 50000 მინდა. ოკეი, ქეში გინდა თუ გადაიწყებ? და ეხლავე თუ გაქვს პროსტა? ნინ ნინ პრივატ მე ვარ. აა, გოგო, თან ის არის, რა ქვია. როგორც გითხრეს, არის ვარდისფერი კარკასია. პროსტა არ ვიცი, ვარდისფერი კარკასი მწვანეზე უფრო кайიაო რა. იცი შენ ვარდისფერი კარკასი როგორია? აა, ძალიან თესლი კარკასია ვარდისფერი კარკასი. ხო და არ ვიცი და კანალიზაციის მილები არისო ძალიან მაგარიო რა, იმენა ვაფშე რო არ ფუშტებაო და რო არ ჭედება და რაღაცეები ეგეთიო რა. მე სურათებსაც ჩაგიყრი განახებ რა, როგორია გადავიღე. ეხლავე თუ შეგიძლია პროსტა რა. შენ შეგიძლია.
კაი, მაშინ სოლოს ანგარიში ჩემი იცი რა და? კი, ვიცი. შენი თუ გიასი? ჩემი. აუ, ძალიან ძალიან დიდი მადლობა ნიდა ერთ კვირაში ზუსტად შენთან არის უკან ეს ფული. კაი. ბიჭო, მაგდეს არ მოველა, ბიჭო არ ღადაო. ეს დინამი არ ამან 55000 ის ეს ხა. აკაზე. გამარჯოს. კაათ ყოფნა არ მაგვეშო. შენ დალია უკვე? შენ დაგაჩქარებოდა. ლევანი და ნინი. რაც ემოში პატიო. საკუთარ ბარს ხსნი. ვარდისფერი კარკასი. გააკეთე ჰოლივუდის მსახიობის პაროდია 10 წამის შემდეგ კი ყველა მერტულობად თქვას ვინ განასახიერი. ვინც არასწორად იტყვის სვამს. მაგრამ აუ არ ვიცი, პატარები არ ხარ, იდეაში გეცოტნიოთ. ჯეიმს პატი. აბა ბი შენ სვალ კაი შემდეგ ჯეიმს კამერუნი კლინტ ისტვუდის დაჟე ვერტკვა ან ჯიმ კერი დეკნა მე ისე არის ისე შენ კი აგინა ძო სამიეს დავალებინე მე ხوار სვამ და შენ არ დაიო შენერია კი არ დაგი არ დაულო არა სალი სალი სამიჩი აი მოდი აბა გიო. ბოლომდე არ მეკურია? კი, კი, ბოლომდე. არ ვარ და მე მაგას გიყვო. აი ხეშ რა. დალი. აი ხوار ალაპარაკე. აი ორი ტიკი ერთი დაგიტოვები, აი ამდენი პასტა რა. მოდი სანამ გიო ამოვარჯი საქედან, მაინტერესებს რა საქმიანობ ზოგადად, ანუ მოგვიყევი თქვენ საქმიანობაზე და ასე შემდეგ. სამომავლო გეგმები და ასე შემდეგ რა. ხო. მე ვარ მოგიყვები. როგორი? საყვარელი. ნუ თქვა? მე ვენ მოგიყვები. აა მე ისე ვიგებავდა თქვა წინაზე იქ ბარში ვთქვი, მაგრამ აი საქართველოსში ხო ნუ ხელოსნების დების ამბავი, ნუ კარჩი ანუ ფურგონი გვყავს, რომელსაც პროპირებდით და ხო რა წინაზე ვიგებავდა, რა ყოველთვის იგივეს, მაგრამ ერთი განსხვავებით რომ უკვე ისეთ ადამიანებს ვიგენი და ისეთ ადამიანები ვაკეთებენ, რომ ანუ ძალიან საინტერესო რაღაცას ვაპირებთ, მაგრამ ესე რომ აი ეს ყველაფერი YouTube-ზე იქნება? კი. შემდეგად ეცემაში რომ დამიბარე, მაგრამ მოგიყვება. შემდეგში პატოსთან ერთად წინაზე გამოიწვიე მასში. ჩვენ შემთხვევაში, ანუ ამჟამად როგორც ესე ხალხი გვიცნობს, უფრო მეტად არის ჩვენი სექსშოპი, ედალ შოპი არის უფრო, ათ სექსშოპი სახელი არ მომწონს რა, დიდად. შოპ 79.g ალბათ უმეტესობა მიცის რა. იქ გვაქვს სათამაშოები დიდებისთვის, გვაქვს ასევე თეთრეული პატარებისთვის, პატარების შოკოლადები, ა შოკოლადების არწავა ესე. და ისე შოკოლადები სად არის? სწორად მე არ მოიგო შემთხვევით მო. ეს შოკოლადები შეგვიძლია სასმელთან გავტესტოთ. აა. მეტად კუტულიკები, ეს კუტულიკები. გვაქვს ბევრი რაღაცები. გადაიღეთ. ბევრი რაღაცები დიდებისთვის, რა. პირველი კუტული. არ ვიდა, მაგრამ არ ჭამ შოკოლადს დიეტაზე ვარ. აა. როგორ დაცინეს? ხო და ხო იყოს ამ. ხო ძრავდებენ ხოლმე. ბამბანერას ხო კიდე ამას სამომავლოდ მოკლედ გეგმები გქოქს ესეთი ძალიან სერიოზული ვერ გავაჟღარებთ ამ გეგმას მაგრამ ვიტყვით იმას რომ ვიტყვით მომავალი წლისთვის უკვე ხო გაზაფხულისთვის უკვე იქნება ძალიან ისეთი მაგარი ლოკაცია მე მგონი მსოფლიოში ნუ მე რა ქვეყნებიც მაქვს დასერჩული და სადაც ვარ ნამყოფი არსად არ არის მსგავსი არაფერი ესეთი ადგილი იქნება დაი ბევრს იძახიო ვისი ადგილი იქნება არ ვამბობთ ანუ ხო რა ადგილი იქნება და როგორი იქნება და კონცეფცია რა იქნება არ ხო ყველაფერი იბაზრები ერთი ორი ჩიქა და მე მოყვა აა ხო და ისე ვიკრიბები ხო და ეგ რა იქით მომე მე გადავიგდე გადაიგდეც რა მე საიდან ვიცი რა დათვე იუნთებიდან ხო ხო იუნთებიდან აა უნ იუნთებსაც ვაკეთებ თხოლმე просто ეხლა კორონას გამო ბოლო 2 წელი არ გავკეთებია რაც ხდება სადღაც ჩება ხო ეგ აი ეგ ნექსლოგანი მაგრამ თვითონ ივენთის სახლი არის ჩვენთან ეხლა მე ვარ ხო გიო თუ კარენოი თბილისელი ხარ გადარჩი თუ არა და მე იყოდე მაიჭიქა და მე იყოდე მაიჭიქა და გადაკარ აი დაბა აი დაბა მე ვარ კარენოი არ ვიხარ დაბა კარენოი მოში ხო 7 თავა ხომ უნდა 7 თავა მე აქ დავიბადე და გავაზე საუბარ. მაშინ გეხარი. მაგრამ არ დავიბადე ყველა, მაგის დაგაცნობა. აბა. ჯგირო და ძინა რინა. მოჭე ძინა. ვალიო ჯგირო და რა როგორ არის? ეს 4 მხედარი ახსოვს? ო, ნახეს ახელი როგორ დაუმახსოვრებია 4 მხედარი. აი უნდა რომ ვარწყევდი ეგ. აი უნდა იქით არის ასრად გახსოვს. აი იქით მაგალითად იქით. აი უნდა რომ ვარწყევდი აქ. მართლა? ძინა გადასება შე. დღეს ეს მომიწევს მე მგონი.
Ты на меня шемогиртуя. Чао? Хвела гогос вас. Боломде со цвет сарта, брагор сарта готовебине се. Метан ше. Ан ме контролируар. Не. Ай, кай, ეს არის ვიცა, ეგ არის ფსიქოლოგიური მომენტი. ეხა შეიძლება. Аре, кац, რომ თრალი, მიდი, მიდი, ეს დასუტირე. იო, მომეცი აბა შენი ჯიქები შევასო სანამ გოგოები სვამენ. ტელეფონი უნდა ჩამოვარდა ხო? ბატონო გიორგი. ბატონო გიორგი. მე მოგაკეთეთ, მე მოგაკეთეთ. ჩა, რაგორი ყო, რაგორი ჩაიჯვი თუ როგორ. სასმისები შევავსეთ უკვე. გემრიელი სწორად მიწერია. გემრიელი ესე გიწერია. აი, ხვდებოდი თვალის თან, თვალი ხვდი რა. გემრიელი ეს პიცა. ყველა გოგო მდაა, ან სასმენ შევავსეთ. სალიმ ტატუზე წაისვა, ბეპანტინი. ბეტორი. დახედეს მას. შენ გაქვს 30 წამი რომ დაასახელო ხუთი იუთუბერი, ვისაც 100K-ზე მეტი გამომწერი ყავს. ქართველი თუ ვერა, კი იცი. ყოველ მეტი ხუთი არის? რაც უნდა ქნა, ანუ დავლები, იმიტომ რომ იუთუბზე 1 2 3 მაინც წი? შენ? მე. რამდენი წამი? ყავს მაგდანი არა. იკანათია. საეჭო კაცი? საეჭო კაცი ხო? ბავშვების ის რო არის? ო, აი მაგაში და. ემილი ტივი და ის რა ქვია, გინარი. ანუ ხუთი არ ვიცოდით ყველამ ერთად. აა, მე ვიცი ხო. შენ ხა იუთუბერი ხარ და მე არ უყურებ იუთუბს. დავაი დავიჯვით აბა. დავაი და ლიტალიეთ. 1 2 ჩიქის მერე შეიძლება ამას შეასრულო ეგ. ზარის ხმა. ა მე ვარ. ბატონო გიორგია დოლურა. დოლურა. აიხვიე თვალები და გააჯვიკიარდა. აიხვიე თვალები, მოწინააღმდეგე შეგახებინოს თითი ნებისმიერ სხეულის ადგილზე უნდა გამოიცნო 30 წამში, სად შეეხე. თუ ვერ გამოიცნო, სვაო, თუ გამოიცნო. კარატივად გეტყვი. მოწინააღმდეგე სვამს. იქთე თუ ვერა. ვერა. ნებისმიერ სხეულის ადგილზე შეახებინე თითი. ხოლო შეხედოს არ ვარ. კაირა. დაიწყეთ. ამისთვის 30 წამი გაქვს, ხო? მოიცავთ გიებით ალბათ, ხო? ხო, ადა, რა გიებით? გასოკეთებით. 1 წუთი და გეტყვი. თითი მეცი? ეს თითი მაინც და მაინც. ხარი იყო. აი ესა რა? აი მე მეცადეთ. მეორე. ვაიმე კიო. ხო, ბოდი, ჰა, მეორე. აი, აჰა. სამიც და იყოს ვაფშე უფრო გადაობა. ო, რა ყლეო. აი ეს იყო. აი რა. რა ყლეო. აი მესამეც რა გადაობა. ეს ამის ხელია ხო? მოიცა. აუ მაგარი ყვი თამაში. აი მოდი ჰა, სხვაგან. იდა ყვია. არა, რევი. სალი იდა ყვი ვიტუბლი გაგიმე. აბა. ოჰო ჰო. ბომბდამშენ. აუ შენ და გენძრა? და გენძრა მე. მე რატო დამენძრა? ეგირთო. მე რატო მივიდა? მე ამომივიდა, ხო? შენ ხოლმე შენ ამოგივიდა. მოდი, თქვენ შორის უცებ მარტივად ჯეირანი ითამაშეთ. ჯეირანი. აი, ხოჭრე ის. შენ მოგეჭრე და მოდი. ჯეირანი. ჩავარ. შენ ჩარტყა? ვა! კიდე. მოციე თავი. მოცი, მოცი, მოციე თავი და დალიე. მიდი, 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 მიდი. აი, მე ჩაყარლები. დაურეკე მეგობარს. ჩაიდე პირში. ოპა. რა? ჩაიდე. აი, ორი შვილის დედაა თო. დაურა. ჩაიდე პირში, მე გაგძებ. მუშტი? აღონ მეწყილის ხორღადაო. კითხე როგორ ხარ? თუ ვერ გაიგო რას ეუბნე? თუ ვერ გაიგე რას ეუბნე? სამჭიროა თამაშება მეგობრებო და აი ეს. სამჭირო. ბალიშის პირები მარი. ავდარეკე. ავდარეკე. ეგ არის. ვეჭე და ბლოკავ მე ეგრე. გაშ ესე რო ჩაიდოა რა. ანუ თუ ხელი არეტევა სამი თითი რა ვიცი. ხო, რა ზაც. ნამდვილად გაიხსნება. ერთი წამი და. ჩამიდე. ისაბე, არა ამას ვერ ვცდი ხა. ანუ როგორც შიგნით უნდა შეყარო, ანუ ვერ ვცდი. ხა, ეს. ორი წამი და. სატანო. ოღონდ. თავად როგორ ხარ? კაცო, ჭამდი და ფალიშის პირები კონდა თქვენთან დატოვილი და თუ არის მზად მაინტერესო და უკაცრავად გვიან გირეკავთ ცოტა. რომელი ფალიშის პირები? აა ფერადი იყო. ფერადი? დიახ. ანუ გამოსახულობა ქონდა იმის მამაკაცის. 25-18-ზე იყო ზომები.
შემიშალა უკაცრავად დიდი ბოდიში. აუ რა გა სერიოზული. ა დაგიცაბა ეგრე. სხვათა შორის როგორ ხარ გაიგო, ხო? კი, შორის ხარ როგორ ხარ თო? სხვათა შორის ნიცა გიგებთ ყველას რა. აი, შემდეგი ვინ არის? პირველი და ბოლო ადგილი აკეთებს რამეს რა. ატვირთა სოციალურ ქსელში პუტინის ფოტო მიაწერე გული. დატავე 30 წუთი წინააღმდეგ შემთხვევაში სულა. არა, ყველა დალიე. ტიპი მეზიზღება როგორ იცი? ძალიან ბევრსოს სალი, აი ძალიან ბევრსოს. იმენაში თან თქმელია. გემო საერთოდ არ აქვს კაი ახლა. რატო არა, კაი გემო. ანუ მე ეგ არის კაი. არა, ხო ანუ ეგ არის. ზოგადად რა ცუდ გემოს, აი ესენი ხო იჭყანებიან. მე არა, ზოგადად კარგი არაყი ეგ გემოს არ უნდა გზავნოს. სუნი არ უნდა კონდეს და ყელს არ უნდა კონდეს. ეს მე არ უნდა მეხო. თუ პანაშვიძე ერთხელ მაინც გაგცინებია სვავ ორჯერ. აუ, აი ბიზნესი. აუ, ერთხელ მაინც კი არა. რეალურად ან უნდა იყოს ისეთი ადამიანი, ვისი წასვლის დროც იყო, აი ძალიან ასე წლისტებები რო ყოდებიან, ან ეხა ანუ რეალურად ძალიან ძიმე და ტრაგიკული შემთხვევა რა იყოს, დარწმუნებული ვარ, რომ არავის არ გაეცინება, ხო? ანუ თავის თავად. არა, მაგის გამო არ არის. არა, არა, ანუ ადამიანი დიახ შეახე რა, რამდენ წლის ეს უნდა იყოს ვიღაცას გული დაწყვეტილი, რაღაცის შევადგენას უყოს, მაგაზე არა. просто ანუ ეს არის რაღაცა თვითონ იმ მომენტში შენი რაღაცა ფსიქოლოგი რაღაცას არ ვიცით რა არის. და ადგილებია, ოცო კიდე. აა, ჩვენს ვთავთ. ორს. არა, მე ჩავდა დავაკეთე. და ამ თვითონ ხარზე ყო იმის ხარზე თვითონ არ დაეცა. ნეტა კომენდანტი იყოს ახლა. და შენ ამ ვერსულ. სმიცვალ, მაგრამ მე რა მანდის ეგ. ასე ვისაუბრებ ზერა. ლევარ ხო? ცოტა შეთვერით ეს ის რას ბიჭი, მე დაძრაული ვარ. დარეკე მოწინააღმდეგის მიერ შერჩეულ ნომერზე კომპანიის და საუბრის დროს გამოიყენე მოწინააღმდეგის მიერ შერჩეული ხუთი სიტყვა. ხო, მე ხარ რომელი კომპანია მუშაობს? აა, სადაც გო შეიძლება რა. ყველამ დაწერო თითო სიტყვა 4-ის პროგრამა. მოგესალმებით. ფლუგენგენგე ხოლენთან დაკავშირებით გირეკავთ. საზაო შემთხვევა მოხდა შეჩემა და კოკორი მოსაწევი. ეგრევე ყუთივე სიტყვა წავიკითხე. ეს არ უნდა მექნა, ჯერ უნდა მელაპარაკა და მერე უნდა გამომეყენებინა ეს ხუთი სიტყვა, მაგრამ ძალიან თვალივა და ვერ ვქენი. უროლოგი. ახალი სახელმწიფო ნომერი ბრძანეთ. ზაზა 008. შემდეგ მომეცი სიტყვები. შე 001 ჩემა. ინფორმაცია მონაცემებით ვერ ვიციებ. ო 001 კორი, კოკორი. დარწმუნებული ხართ რომ ჩვენთან არის დაზღვეული? მე არაფერში არ ვარ დარწმუნებული. მაშინ დარწმუნდით და შემდეგ დაგვაკავშირდით. დიახ. ნახვალ. კარგად ბრძანდებოდი. ნუ რა სიტყვა გაქვს? აი, შენ რა ხარ ახლა? არ ვარ. აბა რა წერია? აბა? ხმა მაგა. დალიო. რა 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 მოიცა, კაც ჯერ თქვი. დაიგეთ. შენ გაქვს 30 წამი რომ ჩამოთვალოს რა პლანეტა. წარმატებები. ანუ მოიცა თქვი, რა გინდა? ცადე, ცადე რა. იცი რა მთვრალი ვარ. ო, მთვრალი რო ხარ, მაგიტომ და ცადო და არ უნდა დალიო. სატურნი, მარსი, დედამიწა, ნეპტუნი. რები თქვი? სია, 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 სია. აი ბოლომდე არ დალიო. არა, არა, დალი, დალი, დალი. აი, Jesus back. სია, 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 სია. არა, არა, დალი, დალი, დალი. არა, წესებია. წესებია. შენ რა მომენტი ბოლო წვეთამდე? დალი, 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 დალი. ბოლო წვეთამდე. ზუსტად რა დაგვაცმევინებს. აბაგის. დახედე შენს ტელეფონს. თუ შენი ფოტო გიყენია სვამ, შენ ნარცისო ეგოისტო. აბა. ვინ ის უყენია თავის ფოტო? ეხა ვერ მეყენო. შენ ეგიოს მეყენო თავის. აუდიო თავის. ა შენ გადარჩი ხო? ყველას არ ეხება რა, ეხა ის არ სვავს. აა. ვა, გამატრახი მოწინააღმდეგე. თუ არ დაგთან ხვდა სვავს ორ ჭიქას, მატრახით ერთს. თუ გამომატრახე მაინც სვავს? ერთს. მაშინ ზამაურს დავნა. ბიჭო, არ არის საინტერესო ეგრე, კაცო. არ მინდა ზამაურ გამატრახე. დიდი რა, მაგის დედა ცვატირე, კაცო. არ მინდა. აი ვაცრახი. აი ვაცრახი. კარგი ცხერი მატრახი. ეს კარგი ცხენია, მე ნახე მთვრალია. ეს უფრო ჯორი უკვე, ხო? აი, მოდა, ახან ეგ გადაწყვეტება მიიღე ერთ. ხო, რა, ორი ერთ. ეს დავლა. აი, მოიცა როგორ თვითონ გადაწყვეტა, ორი დალია, ბიჭო. როგორ გადამიწყინა? ჭიქა შეხედე, ნიცა. იმის ჭიქა? ხა. დიდი ბიგა. მოდი ჩენჯერია. ჩემი? ეხა შეხა. არჩევნებზე. სალი არის, სალი. არა, არა, არა. სალი, სალი. ბანდიტოს.
ბანდიტოსი. სმის მონტია რაღაცა? ძალიან მეცნოე სიტყვა. ეგ იყო შენი ბოლო ჭიქა, ჩემს. გიმეორდება ივენა ის და რა ეგარი, როგორ ეხლა პირიქით. დააბარო, კარმა. კარმა is a bitch. დავწერ, მაგრამ სანამ დამოწოს, მანამდე შავის ხო რა? Всё, всё. ლოტისალი кайკარი. გამოუწე იცი თუ შეიძლება. დასრულ ბოშ დააგეთ წინას. მიდი გიო. მიდი. ტვიჩი არ მასა. ერში ზომიერო. ელგატი. გო, გო, გი, გო. იჩას, ის. ისო ჩას, ახო. ეს არჩა გისხია. სალი, სალი. ოპა, ოპა. ოიცა მეც მინდა. ესა შენს გიწევს, გინდა კი არა გიწევს. რა არ მიწევს მეც შენ. არ იწევს მას. შენ ნიცე გასხო შენ. ოიცა ერთიც, ერთიც. ანუ შევცვალოთ. მოდი ბეიბი კალთაში. მოთავსდი, ბატონო. მოთავსდი. ისა კარგად. არა, რა წვირში არ მომდანო. მიდი. აა! სიო. ვახჩები. აა, შესრულებულია. ამოიღე. გიო, ამოიღე. დავადო. ასწმი მოიცვა. ხორშე ქცივდა. არა, არა. იმიჭი. იმი წერტილი ჯი. გადადი ხიძე და თუ ვერ გადახვალ სვავ. დედა სამომავლოდ თუ სატოს გავაკეთებ ფოტო. ხიძე მიდი გიო. აა, დავი, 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 დავი. ფორკა. UFC-ს UFC-ში რა დადია, ხო იცი? რაუნდი 2. მიდი, ოპა. ი არის ბადა. აა! იო გაიბროჭა. იო გაიბროჭა. ხვირი დაულია, ხო არ გადა. ინჰალაცია გავიკეთე. სალი, ისო ცხალია. სალი, დააბრუნდით გადაცემაში და ეცი ხერჯობა თუ ხوار წუნე ხوار განაცდაც ხوار ბოზიშ წინა გადაცემაში ესეთი მსვლელი არ იყო სანამ უიმერა ბახმაროში ვარ ისე უსუნთქავ ბახმაროში არ არის ნაპოლი სასაყარი სიცოცხლე გაუსნევა ჩავსვა მას და გამაგდო დაიწყო გამის გადაвет კი რა ხდება ჩემ გიოსაც არ უნდა ხანძონი ესეთი ხო უკუღმაიცინი და უკუღმაიცინი კივა კიმი აუ შენგან მახსოვს რა იცი უკუღმაიცინი ამის სიცილო ჩავიწეროთ და გადავახვიოთ მე წაღო ანუ უფრო კახასიაზე რომ დავდგეთ ერთი წუთით ეს რა არის ლეგალური არა მე რა ვიცი კი რა თქმა უნდა აბა ეს არის პოპერს რომელიც არის ბამბაზე უნდა დაასხაცოთ არა რა ბამბაზე უნდა დაასხაცოთ ეს საერთოდ მოიძანა ნაოჩებს გისწორებს ეს არის პოპერსი რომელიც არის ევროპაში და არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ტიპი თავისი ფუნქციით ერთი წუთიანი პოზიტიური განწყობისთვის არის ის ემოციები რაც გაქვს გიათმაგებს იმ წუთას ხო ანუ ანუ კლუბში ასწორებს კლუბშიც ასწორებს ეგზეც ასწორებს და ისეც ასწორებს ჩუმად მე მომი რომ ლაპარაკობ ახლა სექს რო იძახიან ჩუმად რო იძახიან ეგეთქო ჩუმად თქვი საგზაო აა პირველ უნდა დალიო ეს რა არა უნდა დალ დალევა არ უნდა ცადოთ არავინ პროსტა უნდა შეისუნთქო სა ინფლუენსერი სალი წერავა საათღებს მოგვა წლის თბილისიდან ის მომენტი რა შეახლავარ რომ გადაიქცევა ტკბილ მოგონებად და დრო რო გავადა რო გაგვახსენდება რომ აუ რა მაგარი იყო რატის ბარში რო დავლიეთ და დავთხერით და ასე შემდეგ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მსგავსად გაგახსენდებათ ასეთი დღეები თქვენ ძალიან ბევრი გვაქვს თითქმის სადაც ერთად წავს ვარ ყველა დღიდან რაღაცა მომენტები გვაქვს რომელიც ტკბილად გვახსენდება და ეს დღეც მიემატება და თავისთავად შენც იქნები ამ ამბავში ჩართული აქედან გამომდინარე გაუმარჯოს ტკბილ მოგონებებს რომელიც მოფიქრო ჩვენს ცხოვრებაში ხო ამ დღეს ამადები რომელიც ჩვენს ცხოვრებაში არის რეალურად ვახტანგურად უნდა დავაგროვოთ ყველაზე ძვირფას და ყველაზე ღირებული იმიტომ რომ რეალურად ამისთვის ცხოვრობ რა დავაგროვოთ მოგონებები რა აუ მე აგე აუ სიო სიო აი ეხლა იწება ნახე ნახე ნიცამ ნიცამ არსო ხო რაღაც ორი ჭიქაო და ნახე ნუ ყველაზე მომწამა ჩაგდო ფლიო ჩემპიონი ჩაგდების მსოფლიო ოლიმპიადა რო არის აუ პულსი რამდენი
ვახ. ოპა. თუ სიმწოლეში რამე ჩაგიდენია ისეთი რასაც ნანობ, მოყევი და დალია. თუ არა და უინტერესო ცხოვრება გაქვს და არ ხარ ღირსი დალევის. აბა მოყევი. აა ჯერ მოსა. არ მოყვები რა. მარტო იმიტომ არ მოყვები რა. დალიე. სიტყვებით ვერ გადმოსცემ იმ ემოციებს, რაც იმ მომენტში იყო რა. არა, ჩემი ანგელოზი მეძახი. გავარდა მო. ნუ მასი წილი დაიწყე. დალიე. არა, პირიქით ვერ მოყვა, ანუ უინტერესო ცხოვრება აქვს და არ სწორს, ღირსიც არ არის. ეს იყო აა, ნახე როგორ გადაარჩინა. შეიძლება იყო. რა მჭირს და ის, რო ჩამასხა ცხვირში და ვალებში. შემდეგი, შემდეგი ვინის? მომე, მე ვარ. ნუ ორი იმის ხომ მე ვარ. თუ დაშორების შემდეგ წინა ოფილის ფოტო დაგითვალიერებია, გადარჩი შენ არ სვავ. აკი, დამთვალიერებია. აა, დამთვალიერებია. აი ესე. და უძალები ვიყავს. ვისის როტები დაგითვალიერებია? არა, მე ვიცახი ადრე. აუ, რა წავარ, წავარ. აი, პადლეცია მარდღა. სამომეს დაეძრეული. გამხილა შენი ტრუსის ფერი და ვახტანგურა დალია მასთან, ვისაც იგივე ფერის აცვია, თუ არა და მარტოსულად დალია. ერთ ფერიად მარტოსულად დალია რა წუდი. მინდა ესე იყო. რა ფერი ტრუსი გასიგე? ნაცრის ფერი. მე არ მოწია. აა! ხალიც ხوار, მეგრელი ხوار ხა. აი, დაბადების თარიღსა და გარდაცვალების თარიღს შორის არსებულ წირეს გავხარჯ. ბიჭებო, იცინეთ, იცინეთ, მაგრამ სალე თქვენზე მაგარს აღიწევლობს გვეუბნება. სიცოცხლეს გაუმარჯოს. ჩვენ ცხოვრებას გაუმარჯოს ყველას. ყველას თავს ბედნიერად გზნობენ, ისე გაუმარჯოს ყველას თავის ცხოვრებით, რა. კეთილი გიო. აი, შემდეგ იცინეთ. playback. იმღელა არჩევანი, მაგრამ რომელი იყო? გოგოების დარჩა, ხო? ნიცასი და სალომეს. და ერთ სალომე იყოს ერთი ნიცა. აი ეს მინდა ძალიან. თუ იცი ვინ არის ჯონი სინსი, რატო ვიცი რა? იცის თვითონ ვინ ვარ მე? გილოცავ შენ გადარჩი, თუ არა და სვამ. ვინ იცის ჯონი სინსი ვინ არის? მე ვიცი, ძმა. ერთი მიც არის ასტროლოგი. იმენა პოლიტიკოსი არის მაგარი, ხო? აუწიე ჭიქარი ჩვენ როგორ დაცვალებია. კაი, ახლა მე ვკითხულობ. პორნო ვარსკვლავია დიდი ალბათობით, ხო? ვიდომ არ იცოდა გოგო. აი, რო ვიცოდა რატო არ უნდა თქვა გეხვეწები. შეიძლება მეგონა რომ ქართველი იყო, იმიტომ რომ სინსინაძე. თუ ზღვაში ერთხელ მაინც მოგიშარდავთ, სვამთ. სვავთ კი არა, ჰობი იყო ჩემი. ერთი იდეა მაგეგმა მაქვს. სვავთ. ბათუმში ვეჩავთ, ტიტრები შევარდე ზღვაში და მომსა. ხო მაგარია. მოძალ მაგარი იდეა. ანუ ყველაზე მეტად რაც გვიხარია, ყველაზე მეტად რის იმედიც გვაქვს, ჩვენს ჩანაფიქრებს, სამჩეს, ჩვენს ჩუმს ჩანაფიქრებს გო. ჩაკლახური ჩანაფიქრები. თქვენი გადაცემა არ არის მეგობრებო, სადაც ესადღეგზელო არის, ხო? მართლა რა? ძალიან მინდა რომ ის რაც ჩაფიქრებული გვაქვს, ყველაფერი აგოს სრულდა 99.9% და იმ ნო ნო ნო. უგამირო დაგხვდეს? ვინც დალავს იმას აუსრულდება? შემოგეულე. ჩო, ვინც დალავს იმას აუსრულდებაო? გაუმკლავდით, დოლურის ყველა დავალება შესრულებულია, მაგრამ წეგან გივამოვდა, რომ ამდამშენი მაინტერესებსო რა. შახტიორი, შახტიორი, მე ვნახე შახტიორს. ისე ვერ გავუშვებთ, მაგრამ თქვენთვისაც გვაქვს ერთ-ერთი დოლურის კოქტეილი მომზადებული, რომელსაც ყია ატომი და მინდა რომ დაახლოებით 70% მაგის სალიმ დალიოს. იმიტომ რომ რაღაცა ათეთვერიო და წეგან რაღაცა ეს ბაზრებია და. ნუ შერფერი არ მითქვა. სწავლის ბოლო მწარია, არის კანტონში გატკბილდებს, მეტი არ მინე არ გატკბილდებს. სწავლის ბოლო არა, სწავლის ძირია, ეგ სალი და ცოტა და ძირი. მეგობრებო, ეს ყველაფერი გიოს ძალიან აინტერესებდა და აუსრულოთ. წავიდეთ. აუ, რომ დაუჩი. რა საკეთე? დაცი თავი. რაკამ, რატომ აღები? ვაჰ, იმო. ვაჰ. ვაჰ. ჩი ხეს რომ მივასხა სახეზე არ შეიძლება. ბოლომდე რა წრუპავ. აუ, ვერ წმიდი. დიდი. თვითონ დადებაზე ურტყა. კი არის 3. ხო, კი არა. დალიე, მიდი. კიოს რა მაგრად გაუწოდა? ხია შენ კი, 13 წამა. ყური მომაძრო. არ დამენცა, თუ კი მირტყი და ვერ სვავ, ჰა. აი, მაშინ აუცილებლად მეწყვლემ უნდა. მეწყვლემ აუცილებლად. ვოდკა ენერგია რა.
ეს რა არის? რადგან ერთი ყუპი რა. დალი და ამასობაში, მიდი ამასობაში აქეთ კოქტეილი გაამზადე. გაამზადე. მიდი ერთი ყუპი და საკაცეს გამოვიძახე. ვო, ხოჩო, მიცა სამართლიანი არის. წარმოგიდგენია კოკა-კოლა და ლუდი ერთად და ზემოდან დამატებული ოტკა და ვისკი? დიგიო. მე? ხო. დიგიო. დაიწყე. დამენძრევა ძმაო. ბოლომდე? სალისი დაიხმარება როგორც ჩემი მეუღლე. ეს რა ჩავალო? ანუ ამას რა ეს არ არის საქმე. შეიძლება ამიხსნა? რა რა პროტესტებში ხარ ხო? ძალი ბოდი არ და თუ არ გინდა არჩენ არ და კი კი არ გაძახე. გადმოწიე? გადმოწიე? მიაცი. იმენა გიორგი კაფიანიძე ვარ ბოდიში. კამშოთი გაუკეთა შუბულზე. გვარს რასაცხლებს ხოლოს. მასენჯერში მაინტერესებს კოლა და ლუდი ხო? მომე, მომე, გავაგზავნებ და დავატრიალოთ. არა გემრიელი? ფარცულა იყოს გემრიელი, მაგაშია მომღალი. ხო, რაი ნახე, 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 ნახე. ზანთეს უსასმელია ხორღადაო. იმერა ბურახი ვიწავიდა. ბურახი გასავდა. აირი, აირი, აქ აირია ყველაფერი, მეგობრებო. ჩაუ ამან. აჰ, არე გარ, არა. მეგობრებო, დროა დავასრულოთ გადაცემა. ჩავართ კი ნამდვილად ვერ გაგიშვებ საჩუქრის გარეშე. და მინდა ჩვენგან და ანასეულისგან გადმოგცეთ ეს საჩუქარი თქვენ. ვისაც გაქვთ მეგობრებო სურვილი რომ შეიძინოთ ეს ოტკა. შეგიძლიათ შეძლოთ ნებისმიერ აუდგები თორი ბოთლებს. შეგიძლიათ შეძლოთ ნებისმიერ მარკეტში ასევე. ასევე აღწერაში იქნება ლინკი ანასეულის და თუნდაც პირდაპირ იქ მიწერეთ და იქ შეუკეთეთ. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქეთ ეს ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო რომ მიყავით ჩემთან. სალიმ ცოტა ტოქსიკა, მაგრამ ეს ჩვენი ძმა არის. მადლობა დიდი. შენ კიდე ფსიქოლოგიურად ნუ იგდებ და შეგიძლია დალია ძაკაკად დაფაი დალი ეს ერთი წმოდია მამა. ეს და დავებში და მო კარგად იყავით. მადლობა ყველაფერზე. ალირიკა ასორტიმენტი. დამდესები დამდეს დამდესები დამდეს. გიში ქუთაისელი ვარ. ორი მეკარი დასავლელი ვარ. ნებსაც ძმაკაცი და ხუთი არ ქურდი.